გერმანელებმა სიცოცხლე შემომთავაზეს იმისანაცვლოდ, რომ ჩემი ამხანაგისთვის მესროლა. სად მსახურობდით? აქ ვმსახურობდი, ჩრდილოეთის ფლოტში. არა ერქვა მაგამ ხანაგს. აჰ, მე არ მახსოვს. უფროსი იყო ჩემზე, შკიპერი მგონი. საბუქსირე გემი მიყავდა. რატომ არ მეკითხები ვესროლე თუ არა? მაშ ესროლე თუ არა? ვესროლე. და როგორ ვიცხოვრო ამით არ ვიცი. არც მე ვიცი. და რატომ მიყვები ამის შესახებ? ბებერი ვარ და ასეთი ცოდვებით სიკვდილის მეშინია. ნუ გეშინია. მოკვდი მშვიდად მამა. მე ვიცნობდი მაგ მეზღვაურს. ცოცხალი აღმოჩნდა. შენ მაშინ ხელში მოატყეს. აფეთქება რომ მოხდა, ბორტზე დაფას ჩაეჭიდა. დილით კი იქ თავისიანებმა იპოვეს. ნაპატიეთ მე. ნაპატიე მე ყველაფერი, ჰა? დიდი ხანია გაპატიე. მეგონა ცოცხალიც აღარ იყავე. მეგონა მაშინ გემთან ერთად დიხო. მიდი მშვიდობის. ღმერთი არ შენთან. აი ასე კარგია. ახლა კი წადი და მამა ფილარეთს უთხარი, რომ მონახტისა ანატოლი გარდაიცვალა. კი, მაგრამ როგორ? მამა ო ანატოლი, სიკვდილი არ არის საშიში. სიკვდილი? სიკვდილი არ არის საშიში. საშიში ღვთის წინაშე წარსდგომა იქნება. ცოდვები მაწვებია. მე როგორ გავიცხოვრო? ყველა ცოდვილია. იცხოვრე როგორც ცხოვრო. უბრალოდ დიდი ცოდვა არ ჩაიდინო. ნუ კარგი, ვილაპარაკეთ გვეყო. წადი, წადი ძვირფასო, წადი. და ღმერთი იყოს შენთან. ფალო მიიღე სული ჩემი ცოდვილი.